როგორ შეიძლება დავეხმარო კორონავირუსის გავრცელების შეჩერებას? დახვალებისა და დასამენების დროს დაიფარეთ ცხვირი და პირის ღრუ იდაყვით, ან ქაღალდის ცხვირსახოცით. მაშინვე გადააგდეთ გამოყენებული ცხვირსახოცი და დაიბანეთ ხელები. არ შეეხოთ სახეს. პირს, ცხვირს, თვალებს. დაიცავით სოციალური დისტანცია. არ ჩამოართვათ ხელი. არ გადაეხვიოთ სხვა პირებს, ან გადაგოცნოთ ისინი. დროულად მიმართეთ სამედიცინო პირს იმ შემთხვევაში, თუ თქვენ ან თქვენს ოჯახის წევრს აქვს სიცხე, ხველა ან ქოშინი. გაწმინდეთ ზედაპირები, რომელსაც შეიძლება შეხება ჰქონდეს ვირუსთან, და ზოგადად, უფრო ხშირად გაწმინდეთ ზედაპირები, განსაკუთრებით საზოგადოებრივი თავშეყრის სივრცეებში. როგორ უნდა დავიბანო ხელები სწორად? ნაბიჯი პირველი, დაისვლეთ ხელები გამდინარე წყლით. ნაბიჯი მეორე, წაისვით საკმარისი საპონი, რომ დაიფაროს სველი ხელები. ნაბიჯი მესამე, კარგად დაიმუშავეთ ხელის ყველა უბანი, ხელის მტევნის ზურგი, ადგილები თითებს შორის და ფრჩხილებ ქვეშ, მინიმუმ 20 წამის განმავლობაში. ნაბიჯი მეოთხე, კარგად ჩამოიბანეთ გამდინარე წყლით. ნაბიჯი მეხუთე, გაიმშრალეთ ხელები ქსოვილის სუფთა პირსახოცით ან ქაღალდის ხელსახოცით. COVID-19-ის გადადების პრევენციის მიზნით ხელები უნდა დაიბანოთ ცხვირის მოხოცვის, დახვალების ან დაცემინების შემდეგ, საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში, საზოგადოებრივ ტრანსპორტში, მაღაზიებსა და სალოცავებში ყოფნის შემდეგ, თქვენი საცხოვრებლის მიღმა ზედაპირებზე შეხების შემდეგ, ფულთან შეხების ჩათვლით, ავადმყოფი ადამიანის მოვლის წინ, მოვლისას და შემდეგ, ჯამის წინ და შემდეგ. ზოგადად ყოველთვის უნდა დაიბანოთ ხელები ზემოთ ჩამორთულ სიტუაციებში ეპიდემიის მერეც.